Microsapinans organizatsia Finkas sakartvelos saçxereshi axal misamartze gaixsna. Filiali saçxereshi mtskhovreb momkhmarebleps moemsakhureba. Microsapinans organizatsia Finkas sakartvelo Finka International's shvilobili kompaniaa da filialebi msoplios 21 kveqanashi aks. Finkam sakartveloshi mushaoba 1998 tsels daiqo da dgeisatvis kveqanashi 35 filiali aks. Organizatsiis generaluri direktoris Vusal Verdievis ganzkhadebit Finka sakartvelo momsakhurobis kselis gapartoebas qela regionshi gegmavs. Am bazarze ramdenime tselia vmushaot, vemsakhurebit qela regions da siamaqit minda aghnishno, rom cheni klientebis daakhlobit 86% aris soret soplis mtskhovreblebi da isini cheni mudmivi momkhmareblebi arian. Ახალი ფილიალის გახსნით ფინკა საქართველოს მიზანია მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობა. უკვე 15 წელია ამ ბაზარზე მუშაობ, საქართველოს ბაზარზე და ცხადია რეგიონების მომსახურება საქართველოს არა დედაქალაქის, არამედ უფრო რეგიონებზე აქცენტის გაკეთება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად ამ სტრატეგიის ნაწილი გახლავთ ზუსტად ფილიალის გახსნა. Дострогит Сачхереши. То, в принципе, Финка საქართველო იმყოფება საბანკო ტრანსფორმაციის პროცესში, რაც იქნება ზუსტად ახალი მომსახურებების მიწოდების შესაძლებლობა ჩვენი არსებული და ახალი კლიენტებისთვის. დღეისათვის ფინკა საქართველოს ერთ-ერთი პრიორიტეტი სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის ხელშეწყობაა და შესაბამისად ამ მიმართულებით მომხმარებლებს სხვადასხვა სახის ინდივიდუალურ და ჯგუფურ სესხებს თავაზობენ. ძალიან სწრაფი მომსახურება გვაქვს. ერთ დღეში შეგვიძლია გავცეთ სესხი ყველანაირი გირეოს გარეშე 10000 დოლარამდე. გვაქვს ერთ-ერთი ისეთი პროდუქტი, რომელიც დღეს არ აქვს საქართველოში, საქართველოს ბაზარზე არც მიკროსაფინანსოს და არც აბანკო სექტორს. ეს არის ჯგუფური სესხი უმარტივესი პროცედურებით. სამი ადამიანი, რომელიც თვითონ ისნობს დაენდობა ერთმანეთს და გამოთქვამს სურვილს, რომ დავაფინანსოთ, შეგვიძლია ერთ საათში გავცეთ ეს სესხი. საჩხერის ფილიალს აქვს ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რომ არ ქონდა ამდენ სალაროს მომსახურეობა და ამჯერად უკვე გაიხსნება სალარო და კლიენტებს ადგილზე შეეძლებათ როგორც სესხის აღება, ასევე სესხის დაფარვა. ფინკას ახალი ფილიალის გახსნაზე საზეიმო ლენტი საფინანსო ორგანიზაციის დირექტორმა ვუსალ ვერდიევმა საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან ინგა ზაბახიძესთან ერთად გაჭრა. Მინდა თვითონ ბანკსაც მიულოცო, რომ ასეთი წარმატებულები არიან. მინდა საჩხელებსაც მიულოცო და დღეს მე ბანკს ვთხოვე, რომ ძალიან აქტიურები იყვნენ ბანკის ხელმძღვანელობას ვთხოვეთ საჩხერის ცხოვრებაში, თავიანთი წვლილი შეიტანონ ქალაქის გალამაზებაში, განვითარებაში, რაზეც ძალიან სიამოვნებით დავკვდახვდე და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ბანკის მეზობლები ძალიან მალე ცნობილი ბრენდები გახდებიან და საჩხერე იქნება ძალიან ლამაზი ქალაქი, საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული ქალაქი უახლოეს პერიოდში. 2012 წელს ორგანიზაციის ფილიალების ქსელს ყვარლის, ჩხოროწყუს, ხობის და ქუთაისის ფილიალები დაემატა. ფინკა საქართველოს საფინანსო ქსელი საქართველოს თითქმის ყველა რეგიონს მოიცავს და საფინანსო მომსახურებას 45000-ზე მეტ მომხმარებელს უწევს.